თანხმობა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ვინც იქ ხშირად არის, იცის რომ ეს არ არის ლიდერიანი პროტესტი, ხო? იქ თითოეული ადამიანი ლიდერია, თითოეული ადამიანის კარგად აქვს გააზრებული რატოა გასული იქ და თითოეული ადამიანი პატიმრობისთვის მზად არის, მათ შორის ჩვენი შვილები და შვილიშვილები, ჩემი პირადად თუნდაც რა. ეხლა ეს გასაშეშად შეეხო. ხოლმე შეეხო და იჯდა რა, ასე ვთქვათ, გოგონა. არაჩვეულებრივი ქალი ახალგაზრდა, დიახ. ხო და მე რომ მამა ვარ, მეც კი ვერ ვეუბნები, რომ შენ არ წახვიდე იქ და არ დადგე, იმიტომ რომ იმან იცის რატომ იდის იქ, რისთვის არის. ესენი ხო ხელისუფლებას არ ებრძვიან. ესენი იბრძვიან ქვეყნისათვის. ქვეყნისთვის იბრძვიან და ესე თუ გავაგრძელებთ ჩვენ ანალოგიას, ხო? ну რა აზრი ქონდა იუნკერების დაღუპვას, რა აზრი ქონდა მე-11 არმიის წინააღმდეგობას, 24 წლის აჯანყებას, რატო დაახვრეტინეს თავი ვაგონებში, რატო მიდიოდა ხალხი სიმღერით და გაუმარჯოს საქართველოს, რატო ამბობდა ბოლშევიკების დახვრეტის წინ. ჩვენ ფაქტიურად ანალოგიურ სიტუაციაში ვართ. ჩვენ ეს უნდა გავიაზროთ. ჩვენ არ ვეძვით ბორია ივანიშვილს, ჩვენ არ ვეძვით კობახიძეს და ვიღაც დინა. ჩვენ ვებძვით ეხლა ამ წუთში რუსეთის სრულმასშტაბიან ოკუპაციას საქართველოში კოლაბორაციონისტური მთავრობის საშუალებით. ჩვენ ვართ ჰიბრიდულ ომში და ჰიბრიდულ ომში რუსეთი ჩვენ გვიგებს. ესენი მეორე ხარისხოვანი პიროვნებები არიან სულ ყველანი. ჩვენი ბრძოლა არის სამშობლოსათვის და სამშობლოსათვის ბრძოლაში ყველა საშუალება კარგია, აბსოლუტურად ყველა საშუალება კარგი არის, ნებისმიერი საშუალების გამოყენება შეიძლება. მე პირადად ხო, ახლა ძალიან ბანალურად შეიძლება ჩავთვალო 65 წლისა ვარ. ერთ კაცს უნდა გაეკეთებინა ამ ქვეყანას გონე რომ მე სიკვდილისოძათა ვარ. და არც იმას გამოურიცხავ რომ ესენი როცა იქნება ტყვიას ისვრიან. მივლენ იქავენ, იმიტომ რომ ნებისმიერ ზამბარას აქვს თავის დაჭიმულობის ხარისხი. ეს დაჭიმულობა რომ გადადის ამ კოეფიციენტს იზაბარა წყდება და ესე დაემართებათ ამას. ესენი ან გახდებიან იძულებული რომ გაეცალონ აქაურობას, ან ტყვიას ისვრიან და ტყვიას რო ისვრიან, მე მაინც უნდა გაეცალონ აქაურობას, იმიტომ რომ ვერ გაჩერდებიან. სხვათა შორის მაგდაც, ნინოც არიან იმ თაობის დე ახალგაზრდა, პატარაა ჩვენთან შედარებით. მეც ანუ მე-20 საუკუნიდან მოყოლებული უამრავი წელი რომ ვაშუქებდით ამ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და მაგდა პოპიაშვილთან გადავალ ახლა შეკითხვით, აი ძალიან სწორი კუთხეა